ქრისტეს რიგში შევიყვანეთ რამდენიმე საკითხი. განხილვის მთავარ საგანს წარმოადგენდა გიგაუთხოზორიას განზრახველობის საკითხი. ჩვენ წინა შეხვედრის მსგავსად საოკუპაციო ძალებისა და დეფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებისგან მოვითხოვეთ განზრახველობაში ბრალდებული პირი, რათა ის წარსდგეს ქართული მართლმსაჯულების წინაშე. ასევე ვთქვით, რომ აუცილებელია ამ პირის დაკავება ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რაც არის ჩვენი პრინციპული მოთხოვნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი. დღევანდელ შეხვედრაზე IPRM-ის მონაწილეებს, მათ შორის საოკუპაციო ძალებისა და დეფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებს გაუზიარეთ და მივაწოდეთ საგამოძიებო მასალები. ეს არის DNA-ის ანალიზის შედეგები, არის ბალისტიკური ექსპერტიზის და სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის შედეგები. შესაბამისად, ველოდებით მათგან ქმედითი ნაბიჯების გადადგმას, რათა უზრუნველყოფილიყო ჩვენი მოთხოვნების დაკმაყოფილება. რაც შეეხება სხვა საკითხებს, ვისაუბრეთ ჩვენი მოქალაქეების უკანონო დაკავების ფაქტებზე, ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით, ვისაუბრეთ ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის უკანონო პროცესზე, რაც უხეშად არღვევს ჩვენი მოქალაქეების უფლებებს და ზღუდავს მათ თავისუფალ გადაადგილებას, და სასაუბრო თემებს ასევე განეკუთვნებოდა უკანონო პატიმრობაში მყოფი გიორგი ლუკავას გათავისუფლების საკითხი. მათ მოგვაწოდეს ინფორმაცია და დაგვიდასტურეს გავრცელებული ინფორმაცია, რომ აღნიშნული პირი იმყოფება შიდა პატიმრობაში, რომელიც მას შეუფარდა ეგრეთ წოდებულმა სამხედრო სასამართლომ. ჩვენი რეაქცია ბუნებრივია იყო ადეკვატური და ხაზგასმით აღნიშნეთ დეფაქტო ხელისუფლებისა და პირველ რიგში საოკუპაციო ძალების წინაშე, რომ მსგავსი მიდგომა და მსგავსი რეაქცია მათი მხრიდან არის მიუღებელი. ჩვენ გავაგრძელებთ ამ საკითხზე მუშაობას. იცით, რომ აღნიშნული საკითხი იქნა მწვავე და პრინციპულად დაყენებული ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების ბოლო რაუნდზე ორივე სამუშაო ჯგუფის ფარგლებში, სადაც ხაზგასმით იქნა აღნიშნული პირის დაკავებისა და დაჟდის აუცილებლობა, რასაც მხარი დაუჭირეს თვითონ ჟენევის დისკუსიების თანათავმჯდომარეებმაც.